Մաջობა ყველას. Გადავიდეთ 26-ე თავზე. L'imparfait et le passé composé. ანუ დღეს ვისაუბრებთ წარსული დროის ამ ორ ფორმაზე. დავიწყოთ დიალოგის კითხვით. Le faux coupable. ნიშნავს ცრო დამნაშავე. ან შეგვიძლია ვთარგმნოთ ასევე არასწორი დამნაშავე. Coupable ნიშნავს დამნაშავე. Lucie. Alors, comment s'est passé ton voyage? Lucie არის გოგოს სახელი და ეკითხება, ეს მაშ როგორ ჩაიარა შენმა მოგზაურობამ? Thierry, incroyable. Thierry არის კაცის სახელი და პასუხობს, დაუჯერებელი იყო. Lucie raconte. Raconte ნიშნავს მოყევი. Thierry, je suis partie vendredi soir. გავემგზავრე პარასკევს საღამოს. D'abord, les trains étaient en grève. იმით დავიწყოთ, რომ მატარებლები იყვნენ გაფიცულები. Être en grève ნიშნავს, როდესაც ხარ გაფიცული. Donc, tu imagines la circulation sur l'autoroute. წარმოიდგინე, როგორი საცობი იქნებოდა გზაზე. La circulation არის მანქანების მიმოსვლა, ასე ვთქვათ. და l'autoroute არის დიდი გზა. ჩვენთან რომ მაგისტრალებს ეძახიან დიდი გზები, ანუ. Il y avait 15 km de voitures arrêtées. Un enfer. 15 კილომეტრის სიგრძეზე, ანუ 15 კილომეტრზე იყვნენ მანქანები გაჩერებულები, ანუ იმხელა საცობი იყო. Un enfer ნიშნავს ჯოჯოხეთს. Lucie, tu n'as pas pu prendre une autre route? Lucie ეკითხება, სხვა გზით ვერ შეძლი წასვლა? Prendre une route პირდაპირ რომ თარგმნოთ არის გზის აღება და რაც ნიშნავს იმ სხვა გზაზე სიარულს მანქანით. მაგალითად თუ ამბობთ je prends une route à deux ნიშნავს აორი გზით წამოვალ. Thierry, si, bien sûr, j'ai essayé. Thierry პასუხობს, კი რა თქმა უნდა მე შევეცადე. J'ai quitté l'autoroute, mais quand je suis arrivée à Villefranche, la route était bloquée. მე დავტოვე მაგისტრალი, მაგრამ როდესაც მოვედი Villefranche-ში, გზა იყო დაბლოკილი, ჩაკეტილი. Les gendarmes arrêtaient toutes les voitures. პოლიციელები აჩერებდნენ ყველა მანქანას, contrôlaient tous les papiers და ამოწმებდნენ საბუთებს. Apparemment, ნიშნავს როგორც ჩანს, il cherchait quelqu'un. ისინი ეძებდნენ ვიღაცას. J'ai attendu plus d'une demi-heure. მე ვიცადე ნახევარ საათზე მეტი. Et après, Lucie ეკითხება და შემდეგ, après les gendarmes ont ouvert ma voiture. შემდეგ პოლიციელებმა გააღეს ჩემი მანქანა. Ils ont regardé partout. ისინი ათვალიერებდნენ ყველა კუთხეს. Il avait l'air nerveux. მათ ჰქონდათ განერვიულებული იერი. Il parlait tout le temps avec des collègues au téléphone. მთელი ამ დროის განმავლობაში ისინი საუბრობდნენ ტელეფონზე კოლეგებთან. On entendait des conversations. გვესმოდა საუბრები. Et soudain, დამოულოდნელად, ils m'ont demandé de les suivre. მათ მე მთხოვეს რომ გავყოლოდი. Suivre ნიშნავს გაყოლა. Lucie, quoi? Lucie უკვირს. რა? Thierry, j'ai dû entrer dans leur fourgon. Ils m'ont interrogé pendant 1 heure. მე მომიწია მათ ფურგონში ჩაჯდომა. და ისინი მე მკითხავდნენ 1 საათის განმავლობაში. Tu imagines, Lucie, 1 heure. წარმოგიდგენია, Lucie, 1 საათი. Lucie, je savais bien que tu étais un grand criminel. Lucie ეუბნება, ვიცოდი რომ დიდი კრიმინალი იყავი. Thierry, merci, tu es très gentil. Thierry პასუხობს,
Madloba, ძალიან თავაზიანი ხარ. Bref, un gendarme écrivait tout ce que je disais. ერთი პოლიციელი იწერდა ყველაფერს, რასაც ვამბობდი. Les autres continuaient à arrêter des voitures. სხვები განაგრძობდნენ მანქანების შემოწმებას. Personne ne m'expliquait rien. არა მანქანების გაჩერებას განაგრძობდნენ სხვები და არავინ არაფერს მიხსნიდა. Lucie, et comment ça a fini? და როგორ დასრულდა? Thierry, eh bien, soudain, j'ai entendu des cris. მოულოდნელად გავიგონე ყვირილი. Des gens qui parlaient fort. ხალხი, რომელიც საუბრობდნენ ხმამაღლა. Les gendarmes m'ont dit. პოლიციელებმა მითხრეს. Ça va, vous pouvez partir. ყველაფერი რიგზია, შეგიძლიათ წახვიდეთ. Quand je suis sortie du fourgon, როდესაც ჩამოვედი მათი ფურგონიდან, j'ai vu un autre type qui était arrêté entre deux gendarmes. დავინახეს ვიღაც ტიპი, რომელიც იყო გაჩერებული ორ პოლიციელს შორის. Lucie, c'était incroyable. Lucie ეს იყო დაუჯერებელი. Cet homme me ressemblait énormément. ეს კაცი საოცრად მგავდა. Comme un frère jumeau. როგორც ტყუპისცალი ძმა. Il était même habillé comme moi. მას ჩემს გავსად ეცვა. C'était comme dans un film. ეს იყო როგორც ფილმში. J'avais l'air tellement stupéfait. ისეთი გაოგნებული სახე მქონდა, quand gendarme a commencé à rire. რომ ერთმა პოლიციელმა სიცილიც კი დაიწყო. გადავიდეთ გრამატიკულ ნაწილზე. Utilisation de l'imparfait. ანუ imparfait გამოყენების მაგალითები. L'imparfait est en temps du passé. Imparfait არის წარსული დრო. Il exprime un temps indéterminé, non précisé. ის გამოხატავს განუსაზღვრელ დაუკონკრეტებელ დროს. On ne connaît ni le début, ni la fin de l'action. არ ვიცით არც დასაწყისი მოქმედების და არც მისი დასასრული. Habitude ou souvenir dans le passé. ანუ ეს ნიშნავს ჩვევა ან წარსულის მოგონება. Quand j'étais jeune, je n'avais pas de voiture. როდესაც ვიყავი ახალგაზრდა, არ მყავდა მანქანა. À quel moment exact est-ce que j'ai commencé à être jeune? Impossible de répondre. ჩხილებში წერია, რა მომენტში დავიწყე, ანუ რა მომენტიდან ჩავითვალე ახალგაზრდად, შეუძლებელია ამაზე პასუხი. J'allais chaque année en vacances dans les Alpes. ყოველ წელს მივდიოდი არდადეგებზე ალპებში. C'était toujours comme ça. ჩხილებში ეს ყოველთვის ასე იყო. Quand est-ce que cela a commencé? როდის დაიწყო ეს? Je ne sais pas. არ ვიცი. ანუ არ ვიცით როდიდან დაიწყო ამ ადამიანმა ალპებში სიარული და არც ის ვიცით კიდევ დადის თუ არა. ამიტომ ვიყენებთ imparfait, რომელიც არის ისეთი ფორმა, რომელიც არ აკონკრეტებს დროის მონაკვეთებს. და მესამე მაგალითი, il jouait toujours au football avec ses copains. ის ყოველთვის თამაშობდა ფეხბურთს თავის მეგობრებთან ერთად. Depuis quand exactement? Je ne sais pas. ჩხილებში წერია, ზუსტად როდიდან? არ ვიცი. ანუ ის ვიცით, რომ ეს ადამიანი თამაშობდა ფეხბურთს, არც ის ვიცით, როდის დაიწყო თამაში მეგობრებთან ერთად პირველად და კიდევ თამაშობს თუ არა. ანუ წარმოდგენა არ გვაქვს დროის მონაკვეთზე. Imparfait est généralement utilisé après des expressions telles que imparfait როგორც წესი გამოიყენება ისეთი გამოთქმების შემდეგ, როგორებიც არის tous les ans, ყოველ წელს, tous les mardis, ყოველ სამშაბათს, en général, ზოგადად, d'habitude, როგორც წესი, normalement, ნორმალურად, როგორც წესი ასევე და chaque année, ყოველ წელს. Description. რაიმეს აღწერა. Il pleuvait. წვიმდა. Il y avait du monde dans la rue.
ქუჩაში ბევრი ხალხი იყო. Les gens se dépêchaient d'aller au bureau. ხალხი ჩქარობდა, რომ წასულიყვნენ ოფისში. Quand a-t-il commencé à pleuvoir? ჩხილებში წერია. როდის დაიწყო წვიმა? Quand les gens ont-ils commencé à se dépêcher? როდიდან დაიწყო ხალხმა ჩქარ-ჩქარა სიარული? Je ne sais pas. არ ვიცით. Verbe d'état. ზმნები, რომლებიც გამოხატავს ჩვენს ფიქრს, წმენას, მაგალითად, penser არის ფიქრი, croire, წმენა, être, ყოფნა, espérer, იმედი და ასე შემდეგ. Je pensais qu'il était malade. ვფიქრობდი, რომ ის ავად იყო. Je croyais qu'elle avait des enfants. მეგონა, რომ ბავშვები ჰყავდა მას. ასეთ დროს ვიყენებთ imparfait. Utilisation de l'imparfait et du passé composé. Როგორ გამოვიყენოთ imparfait და passé composé ერთად. Le passé composé exprime une rupture, un moment particulier, un changement. Passé composé გამოხატავს გარღვევას, კონკრეტულ მომენტს და ცვლილებას. ნახეთ. Normalement, je partais au lycée à 8 heures. როგორც წესი, ლიცეუმში მივდიოდი 8 საათზე. Une fois exceptionnellement, ერთხელ, გამონაკლისის სახით, je suis partie à 7 heures. მე წავედი 7 საათზე. ანუ ორივე მოქმედება ხდებოდა წარსულში, მაგრამ ის, რომელიც ხდებოდა რეგულარულად, გამოხატულია imparfait-ი, je partais, და ის, რომელიც მხოლოდ ერთხელ მოხდა, და ვიცით როდის, ეს გამოიხატა passé composé-ი. Une fois, je suis partie. ერთხელ მე წავედი. Avant, mes grands-parents n'avaient pas de téléphone. Adre ჩემს ბებიას და ბაბუას არ ჰქონდათ ტელეფონი. ანუ არ ჰქონდათ n'avait pas არის imparfait-ში. En 1962, 1962 წელს, ils ont eu le téléphone. 1962 წელს მათ შეიძინეს ტელეფონი. Ils regardaient tranquillement la télévision quand, tout à coup, quelqu'un a sonné à la porte. ისინი მშვიდად უყურებდნენ ტელევიზორს, ანუ ეს მოქმედება მიმდინარეობდა რაღაც პერიოდის განმავლობაში. Tout à coup ნიშნავს უცებ. Quelqu'un a sonné à la porte. ვიღაცამ კარზე დარეკა. ანუ ეს პროცესი, ტელევიზორის ყურების პროცესი, რომელიც მიდიოდა, შეწყდა კონკრეტული მოქმედებით, რომელიც მოხდა მხოლოდ ერთხელ. ანუ ვიღაცამ კარზე მხოლოდ ერთხელ დარეკა. ანუ როგორც ხედავთ, imparfait იწყება, შეიძლება დაიწყოს passé composé-ზე ადრე და ასევე მის შემდეგაც გაგრძელდეს. ანუ უყურებდნენ ტელევიზორს, ვიღაცამ დარეკა, შეიძლება გაუღეს და შემდეგ ისევ გააგრძელეს ტელევიზორის ყურება. და je faisais mes courses au supermarché quand j'ai rencontré Benoît. მე სუპერმარკეტში ვიყავი საყიდლებზე, როდესაც შევხვდი ბენუას. ანუ ის პროცესი მიმდინარეობდა, ყიდვის პროცესი სუპერმარკეტში და რაღაც ერთ მომენტში, თქვათ, მაღაზიაში ვიყავით 9 საათის მანძილზე და ამ 9 საათიდან 2 წუთი შევხვდით და უთხარით გამარჯობა. და ის რაც უფრო მოკლედ მოხდა, ანუ ერთჯერადად მოხდა და შეაწყვეტინა ის მოქმედება, რომელიც მიმდინარეობდა, გამოიხატება passé composé-ი, ანუ რაც ყველაფერი რაც წყვეტს წინა მოქმედებას, ცვლის მას, არის passé composé, ხოლო ის რაც რაღაც დროის განმავლობაში მიმდინარეობს, ეს უნდა იქნეს ნაუღლები imparfait-ში. და ბოლო მაგალითი, le moment où l'événement a lieu n'est pas nécessairement précisé. ის მომენტი, როდესაც ამ შემთხვევას ჰქონდა აქვს ადგილი, არ არის დაკონკრეტებული. J'ai vu le film. მე ვნახე ფილმი, nous avons discuté de ce projet. ჩვენ ვისაუბრეთ ამ პროექტზე. ანუ, როდესაც რაღაც მოხდა ერთხელ, თუმცა არ ვიცით ზუსტად როდის, ამ შემთხვევაშიც გამოვიყენებთ passé composé-ს.
გადავიდეთ 98 გვერდზე, სადაც არის 26-ზე თავის სავარჯიშოები. პირველი გთხოვენ, რომ პასე კომპოზეში და ამპარფეში ნაუღლები ზმნები ვიპოვოთ დიალოგში. მეორე სავარჯიშოში უნდა შევცვალოთ წინადადებები მაგალითების მიხედვით. D'habitude, elle prenait le train. როგორც წესი, ის მგზავრობდა მატარებლით. Hier ნიშნავს გუშინ, elle a pris la voiture. გუშინ გამონაკლისის სახით მან მანქანით იმგზავრა. D'habitude, elle mangeait des croissants. ანუ, როგორც წესი, ის ჭამდა კრუასანებს და შეგვიძლია ვთქვათ hier elle a mangé du pain. გუშინ მან მიირთვა პური. ანუ არ ქონდა წესი ეჭამა კრუასანები, მაგრამ თქვათ მაღაზიაში აღარ იყო და გადაწყვიტა რომ პურით ჩაენაცვლებინა. დარჩენით გონი არ უნდა გაგიჭირდეთ, შევხედავ უცხო სიტყვები თუ არის. так. offrir არის ჩუქება და შეთავაზება. მეოთხეში მეხუთეში აკომპანი არის თანხლება. La dernière fois ნიშნავს ბოლო ჯერზე, უკანასკნელად და დანარჩენი სიტყვები წესით ყველაფერი უნდა იცოდეთ. Cet été მესამეში ნიშნავს ანუ ამ ზაფხულს, რომელიც გავიდა. და მეორეში ან notre dernier rendez-vous ნიშნავს ჩვენი ბოლო შეხვედრის დროს. Transformer un imparfait négatif selon l'exemple. ანუ მაგალითის მიხედვით უნდა მოახდინოთ წინადადებების ცვლილება. Hier je suis venu en voiture. გუშინ მე მოვედი მანქანით. D'habitude je ne venais pas en voiture. ანუ მეორე სავარჯიშოში ჩვენ imparfait-დან გადავიყვანეთ ზმნები passé composé-ში და მესამეში არის პირიქით. passé composé გვაქვს მოცემული და უნდა გადავაქციოთ ეს წინადადება imparfait. ანუ hier il est arrivé en retard. გუშინ ის მოვიდა დაგვიანებით. Mais d'habitude, როგორც წესი, il n'arrivait pas en retard. როგორც წესი, ის არ მოდიოდა ხოლმე დაგვიანებით. ანუ უნდა შევცვალოთ imparfait-ში და უარყოფით ფორმაში. შევხედოთ აქაც სიტყვებს. Tomber, როგორც ვიცით, არის დაცემა. Lever, se lever არის ადგომა. Tenis არის ჩოგბურთი. და დანარჩენი წესით უნდა იცოდეთ. Samedi შაბათი და jeudi dernier წინა ხუთშაბათი. მეოთხე სავარჯიშოში წინადადებებში ფრჩხილებში მოცემული ზმნები უნდა აუღლოთ ან passé composé-ში, ან imparfait-ში. დააკვირდით, ეს არის როგორც წესი თუ შემთხვევით. ვთქვათ, exceptionnellement არის გამონაკლისის სახით, d'habitude არის როგორც წესი. ანუ რაც არის ჩვენი ჩვეულება და დროში მიმდინარეობს, რასაც ხშირად ვაკეთებთ, ის უნდა იყოს imparfait-ში და რაც ერთხელ ხდება, როდესაც არის მოცემული თარიღი, მაგ შემთხვევაში ვიყენებთ passé composé-ს. შევხედავ სიტყვებს, რაც შეიძლება არ იცოდეთ. მესამეში un bruit bizarre ნიშნავს უცნაური ხმაური. Un voyage organisé მეოთხეში ნიშნავს ორგანიზებული მოგზაურობა. Rencontrer des gens sympathiques მეოთხეში ნიშნავს შეხვედრა სასიამოვნო ხალხთან. და site historique ასევე მეოთხეში ნიშნავს ისტორიული ადგილი, ისტორიული ადგილები. Défilé არის შეიძლება იყოს ჩვენება, ვთქვათ, მოდის, ან უბრალოდ ბევრი ადამიანი რომ გაივლის, შეიძლება იყოს ჯარისკაცები რომ ჩაივლიან მოედანზე, ესეც იყოს défilé. მაგრამ ძირითადად გამოიყენება მოდის, როდესაც სამოდელო სააგენტო მოდის სახლები ატარებენ ჩვენებებს.
მეექვსესი სერჟ არის ადამიანის სახელი, არ არის რამე კონკრეტული სიტყვა. და დემენაჟე არის გადაცხოვრება, გადასახლება სხვაგან. წარმატებები ყველა შევხვდებით მალე შემდეგ გაკვეთილზე. მანამდე კი გემშვიდობებით. დროებით.